უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყველა უდიდესი უბედურება ავიცილეთ თავიდან. აკვეთილია ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ დაგეგმილი დანაშაული, ეკლესიის წინააღმდეგ ვერაგული თავდასხმა. მინდა დიდი მადლობა გადაუხადოს სამართალდამცავ სტრუქტურებს, რომ იმუშავეს ოპერატიულად, ეფექტურად, ზედმეტი ხმაურის გარეშე და მათ ნამდვილად თავიდან აგვაცილეს ეს დიდი უბედურება. პირველივე წუთებიდან, როგორც კი სამართალდამცავებმა მომაწოდეს ინფორმაცია, ეს საქმე ბუნებრივია, აყვანილი მყავს პირად კონტროლზე და პრაქტიკულად უწყვეტ რეჟიმში ვიღებ ინფორმაციას. გამომდინარე არაორდინალური ვითარებიდან, რომელიც შეიქმნა, ბერლინში გავაგზავნეთ ჩემი პირადი დაცვის წევრები დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსთან ერთად, რათა გაძლიერებული ყოფილიყო უსაფრთხოების ზომები ადგილზე. ძალიან მნიშვნელოვანია გამოძიების პროფესიონალურად წარმართვა და ბოლომდე მიყვანა. მთავარი გახლავთ ის, რომ ექიმების განცხადებით ოპერაციამ კარგად ჩაიარა, პატრიარქი თავს კარგად გრძნობს, მთელი გულით უსურებ მას მალე გამოჯანმრთელებას, დიდხანს სიცოცხლეს ჩვენი ხალხისა და ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. ვაპირებ მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე გამგზავრებამდე დაგეგმილზე ადრე გავემგზავრო გერმანიაში და პირადად ბერლინში მოვინახულო მისი უწინდესობა.